მოგესალმებით ფერმერებისა და სოფლის მეურნეობით დაინტერესებულთათვის აგროს სიახლეებს კვლავ მე გიგა აბულაძე წარმოგიდგენთ. Parasana საწინააღმდეგოდ დღეს ყველაზე აქტიურად ბიფენტრინის შემცველი ინსექტიციდები გამოიყენება. Ალბათ ბევრმა ფერმერმაც კი არ იცის სიტყვა ინსექტიციდის განმარტება. Ასე რომ განმარტოთ. ინსექტუმ და ცაიდომ წერი და ვკლავ. ქიმიური ნივთიერებადი შხამები მავნებელი მწერების მოსაკლავად. ეს რაც შეეხება ინსექტიციდს. სოფლიოს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაცია FAO სასოფლო სამეურნეო ქიმიას პერიოდულად სწავლობს და მათ გამოყენებაზე როგორც მცენარეთა აგრეთვე ადამიანის ჯანმრთელობის შესახებ რეკომენდაციებსაც იძლევა. სოფლიოს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის აგრეთვე სუფთა და გამოყენებითი ქიმიის საერთაშორისო ორგანიზაციებმა ბიფენტრინით შეისწავლეს. Ამ პრეპარატების დაშვებაზე მუშაობს როგორც ჯანდაცვის სფერო, გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის. ეს სამი ქვაკუთხედი არის იმისთვის, რომ დაშვებული იქნას ქიმიური ნივთიერების გამოყენება სასოფლო სამეურნეო პროდუქციის წარმოებისთვის. მავნე ქიმიური ნივთიერებების რეგულაციისთვის ესეთი არსებობს როტერდამის კონვენცია, მკაცრად შეზღუდული ქიმიური ნივთიერებების სავაჭრო სფეროში. აქედან გამომდინარე ძალიან აქტუალურია როტერდამის კონვენციის მესამე დანარჩში შესული ქიმიური ნივთიერებები, რომლებიც არიან მკაცრად შეზღუდული ან ზოგ ქვეყანაში აკრძალული. დგება დოკუმენტაცია თითოეულ კონკრეტულ ქიმიურ ნივთიერებაზე და როტერდამის კონვენციას ყავს თავისი ქიმიურ ნივთიერებათა განხილველი კომიტეტი, რომელ კომიტეტზეც გადის თითოეულ ქიმიურ ნივთიერებაზე კონკრეტული შემთხვევები. ამ შემთხვევების განხილვის შემდეგ მხარეთა კონფერენციაზე ხდება ქიმიური ნივთიერებების ხმის მიცემით გადაწყვეტილების მიღება, აკრძალული იქნას, შეზღუდული იქნას, თუ არა იმის მიხედვით რომელ ქვეყანაში რა რეგულაციის ქვეშ უნდა მოყვეს ეს ქიმიური ნივთიერება. ბიფენტრინთან დაკავშირებით ბიფენტრინი არ არის მესამე დანარჩში შესული, ანუ როტერდამის მესამე დანარჩი, რომელიც ითვლება, რომ მკაცრად შეზღუდული ქიმიური ნივთიერებათა სია არის. აქედან გამომდინარე ბიფენტრინზე ვერ ვიტყვით, არ არის შექმნილი ის დოკუმენტაცია, ის დოსიე, რომლის მიხედვითაც შესაძლო შეიძლებოდა ვთქვათ განხილულიყო როგორც ძალიან მაღალი საშიშროების მქონე ქიმიური ნივთიერებად. ვირთხებზე ჩატარებული ცდებით საცდელ ცხოველებს ბიფენტრინს აძლევდნენ. პირველი 48 საათის მანძილზე 66-დან 88%-მდე რადიოაქტიური ნივთიერებისა ფეკალიებით გამოიყოფოდა, 13-დან 25%-მდე კი შარდით. დაახლოებით 3% ნივთიერებისა ორგანიზმში რჩებოდა. ბიფენტრინით გამოწვეულ რადიოაქტიული ნივთიერების დიდი ნაწილი საცდელი ვირთხების ცხიმი შეიცავდა. სინთეზურ პირეტროიდული ინსექტიციდ აკარიციდი ბიფენტრინის ტოქსიკურობა პირველად 1999 წელს იქნა შესწავლილი. მას შემდეგ კი გარკვეული პერიოდულობით განმეორებითი შესწავლა ხდება. ტექნოლოგიური პროგრესი ჩვეულებრივ იძლევა საშუალებას უფრო მეტად შესწავლილი იქნას, უფრო მეტ სიღრმეებში წავიდეს მეცნიერება და გაიგოს უფრო მეტი ამა თუ იმ ქიმიურ ნივთიერებაზე. დასკვნაში ვკითხულობთ, რომ ბიფენტრინი მოკლედ და გრძელვადიან პერიოდში პერიტროიდული ტიპის ნეიროტოქსიკურობას იწვევს. ევროპის ტოქსიკოლოგიის ცენტრისა და ტოქსიკოლოგთა ასოციაციის წევრი პროფესორი თეიმურ ასკობიძე ამბობს, რომ ბიფენტრინის წესისამებრ მოხმარება ადამიანისთვის საფრთხეს არ წარმოადგენს. მოხმარების წესების დარღვევის შემთხვევაში კი მოსახლეობას ურჩევს დაუყოვნებლივ მიმართონ სამედიცინო დაწესებულებას. აღნიშნული პრეპარატი გახლავთ სინთეზური პირეტროიდი. გამოიყენება მწერების და ფეხსახსნიანების საწინააღმდეგოდ. მოქმედებს მარტო მათზე, მაგრამ ადამიანში მოწამვლა შეიძლება გამოიწვიოს მხოლოდ და მხოლოდ ორი პირობის შემთხვევაში. პირველი, ეს არის უსაფრთხოების წესების იგნორირება. მათ თან ახლავს მათ პრეპარატებს გამოყენების წესებით, ერთზევთ ხელთათმანები, ნიღაბი და ასე შემდეგ. მოქმედების მექანიზმი გახლავთ ნერვკუნთოვანი გამტარებლობის მოშლა მწერებში და ფეხსახსნიანებში. მხოლოდ და მხოლოდ მაგითი კლავს მოწამვლის პირველივე სიმპტომებისთანავე არავითარ შემთხვევაში ან მოწამვლაზე ეწვის შეტანისთანავე არავითარ შემთხვევაში არ უნდა
დარჩნენ სახლში, აუცილებლად რაც შეიძლება სწრაფად უნდა მივიდნენ საავადმყოფოში. კვლევების თანახმად საცდელ ვირთხებში მადისა და წონის კლებაც იქნა დაფიქსირებული. გენოტოქსიკურობასა და უჯრედულ გამოკვლევებზე ბიფენტრინმა უარყოფითი პასუხი აჩვენა, გარდა მსუბუქად გამოხატული განაყოფიერების უნარისა. რამაც მეცნიერებს დასკვნის გაკეთების საშუალება მისცათ, რომ ბიფენტრინი სავარაუდოდ გენეტიკურად ტოქსიკურ ნივთიერებას არ წარმოადგენს. ბიფენტრინის მწარმოებელ ქარხნებში დასაქმებულთა აგრეთვე ბიფენტრინის შემცველობის პროდუქტების მომხმარებელთა შორის გამოვლენილი იქნა კანისა და თვალის გაღიზიანების ჩივილები. მეცნიერთა სათათბირომ დაადგინა, რომ ბიფენტრინი ნეიროტოქსიკურ ნივთიერებას წარმოადგენს, რომელიც პოტენციურად საშიშია ფეხმძიმობისას, ნაყოფებისთვის, ბავშვებისა და მოზარდებისთვის. ტოქსიკოლოგი მედიცინის დოქტორი ინგა ღვინერია ამბობს, რომ ნებისმიერი სასოფლო სამეურნეო ქიმიის გამოყენებისას მნიშვნელოვანია ადამიანმა პირადი უსაფრთხოება დაიცვას და პრეპარატების მოხმარების წესებს გაეცნოს. საერთოდ როგორც ცნობილია, ყველა პესტიციდი, რომელიც გამოიყენება სოფლის მეურნეობაში, ეს იქნება ფუნგიციდი, ეს იქნება ინსექტიციდი, ეს იქნება ანტიკოაგულანტი თუ სხვა, მას ახასიათებს თავისი დამახასიათებელი თვისებები ორგანიზმზე მოქმედების, ცოცხალ ორგანიზმზე. და მათ შორის არის პირეტროიდები. პირეტროიდები შედარებით ახალი ჯგუფია ქიმიური ნივთიერებების და აი ამას მიეკუთვნება, ამ ჯგუფს მიეკუთვნება დიფენტრინიც. ეხლა მისი მოქმედების მექანიზმი ეს ტოქსიურობის მეორე კლასს წარმოადგენს, ეს არის ზომიერად საშიში ნივთიერება. საერთოდ ყველა პესტიციდი ასე თუ იმ ასპექტში, ამა თუ იმ ხარისხში საშიშია და მათ შორის არის პირეტროიდი. პირეტროიდის მოქმედების ძირითადი მექანიზმი არის, რისთვისაც მას ვიყენებთ, სწორედ ნერვულ სისტემაზე მოქმედება. აქედან გამომდინარე, ის ნერვულ სისტემაზე მოქმედება მისი რაღაც დამატებითი თვისება კი არა, ძირითადი თვისებაა, მაგრამ იმისათვის, რომ ეს ნერვულ სისტემაზე მოქმედებამ ზიანი არ მიაყენოს მომხმარებელს, ანუ ადამიანს, რომელიც აკეთებს მის შეწამლას, არსებობს მთელი რიგი ნორმები, მთელი რიგი წესები, რომლის დაცვა არის აუცილებელი. რომ ჩვენ არ მივიღოთ ასეთი გართულება. თუ ეს წესები არ იქნება დაცული, რა თქმა უნდა, მწვავე მოწამლაც შეიძლება განვითარდეს, ქრონიკული ნაკლებად უფრო მწვავე მოწამლა ვითარდება, რაც ნერვული სისტემის სხვადასხვა სიმპტომების სახით გამოვლინდება. სიუჟეტში ჩვენ ვისაუბრეთ ჩატარებულ კვლევებზე საცდელ ვირთხებში, რომელშიც იძულებით, ზონდის საშუალებით, ორალურად ან ვენურად შეჰყავდათ ბიფენტრინის სხვადასხვა კონცენტრაციის სახით. რაც შეეხება ადამიანებს, ჩვენ ბიფენტრინს სხვადასხვა კონცენტრაციით არც ვსვავთ და არც ინექციას ვიკეთებთ. შესაბამისი ნორმების დაცვით კი ის ადამიანისთვის უსაფრთხოა. ბიფენტრინის შემცველი სხვადასხვა სახის აგროქიმია მსოფლიოს მასშტაბით მცენარეთა დაცვის მიზნით გამოიყენება. მისი მოხმარება შესაბამისი კონცენტრაციისა და წესების დაცვით ნებადართულია ჯანდაცვის მსოფლიო, აგრეთვე სუფთა და გამოყენებითი ქიმიისა და სურსათისა და სოფლის მეურნეობის საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ. აგრო სიახლეები მაყურებლის შეკითხვებზე პასუხების გაცემას აგრძელებს. დღეს ორ მავნებელსა და დაავადებაზე ვისაუბრებთ, რომლებიც თხილისა და ატმის კულტურებში გვხვდება. აქვე გეტყვით, რომ შეკითხვების გამოგზავნა თქვენც შეგიძლიათ ჩვენი Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე ქართული შრიფტით აგრო სიახლეები. ამ ფოტოზე გამოსახულია ატმის ბუგრი და ატმის ბუგრისგან დაზიანებული ფოთლები. სიმპტომატური სურათია, ზუსტად ასე ახასიათებს, დაჭმუჭმულია, ქვემოდან თუ შევხედავთ და გადავხსნით, დავინახავთ კარგად ბუგრებს, ხოლო ამ სურათზე რომ არის ჩანს თეთრი თითქოს წიწლები, ეს უბრალოდ მისი კვალია, გამონაცვალი კანია, თეთრი ფერის, ისინი არის დაყრილი. აი ესეთი სურათის სიმპტომატურად ზუსტად ასე ჩანს. რაც შეეხება ბუგრების წინააღმდეგ ბრძოლას, ადრე გაზაფხულზე უნდა დაწყებულიყო წესით მოზამთრე ფაზების წინააღმდეგ მინერალური ზეთებით. ფაქტიურად ამ დროს თითქმის ერთი და იგივე პრეპარატების ხმარება არის შესაძლებელი. ეს არის ინსექტიციდები, რომელიც საკმაოდ დიდი რაოდენობით და ფართო ასორტიმენტით არის წარმოდგენილი საქართველოს ბაზარზე. ატმის ბუგრის საწინააღმდეგოდ შესაძლებელია ინსექტიციდების გამოყენება, მე მოქმედ ნივთიერებებს, ანუ კლასებს დავასახელებ. ეს არის ძირითადად ქლორპირიფოსის,
შემცველი, მეთომილის, იმიდაკლოპრიდის შემცველი პრეპარატები. ასე რომ ეს პრეპარატები უნდა მოიკითხოს ფერმერმა და არის ნამდვილად ხელმისაწვდომობა. კიდევ ერთი რამე მინდოდა ფერმერისთვის მეთქვა ზოგადად, რომ კარგი იქნება თუ ფერმერი შეიარაღებული, სოდნის შეიარაღებული მივა მაღაზიაში, ქიმიკატების მაღაზიაში და ეცოდინება კონკრეტულად სავაჭრო დასახელებაც და რაც თავარია ამ პრეპარატის ქიმიური მოქმედი ნივთიერება. მაშინ ის ნამდვილად იმ პრეპარატს ამოიღებს იმ მაღაზიიდან, რომელიც მას უნდა. სამწუხაროდ მეორე ფოტო არ არის ისეთი მკვეთრი და კარგად არ ჩანს, როგორც პირველ ფოტოზე ჩანდა და უტყუარად შეიძლებოდა დიაგნოზის დასმა. მაგრამ მე მაინც ხვდები, აქ რასთან გვაქვს საქმე, აქ ასახული არის რამოდენიმე სიმპტომი, აქ მავნებლის კვალი არ ჩანს, მაგრამ ამ შემთხვევაში აქ არის ბაქტერიული და სოკოვანი დაავადების სიმპტომები წარმოდგენილი. აქ ძალიან კარგად ჩანს და ალბათ ვინც გამოაგზავნა ეს ფოტო, ის დამეთანხმება, რომ ჩანს ჩავარდნილი კვირტები. ჩავარდნილი, ანუ განუვითარებელი კვირტები, რომელიც დამახასიათებელია ეს სიმპტომი ბაქტერიული დაავადებისთვის. ასევე კარგად არ ჩანს, მაგრამ მაინც არის გამოსახული ჩენჩოზე სიდამწვრის ლაქები. და პატარა ეს დაწინწკლულია ჩენჩო, აი ყავისფერი ლაქებით. ამ შემთხვევაში რეკომენდაციას ვაძლევთ ფერმერებს, რომ დაწყებული კვირტის დაბერვის ფაზიდან აუცილებლად გამოიყენონ სპილენძის შემცველი პრეპარატები. რადგანაც ეს პრეპარატები ეფექტურად მოქმედებს თხილის გულის სიდამპლის გამომწვევ როგორც ბაქტერიულ, ასევე სოკოვან დაავადებებს. რა თქმა უნდა, ვურჩევ, რომ ჩვენს კოლეგებს რაიონში მიაკითხონ, უფრო უპრიანი იქნება თუნდაც იმ დაავადებული ან მავნებისგან დაზიანებული ნიმუშის ჩვენება ადგილზე. მედია კამპანია ერთად ვებრძოლოთ აზიურ ფაროსანას გრძელდება. შეგახსენებთ, რომ მას ჟურნალისტიკის რესურს ცენტრი პარტიულ მედია საშუალებებთან ერთად ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის CBRD-ს მხარდაჭერით ახორციელებს. მედია პროდუქტის შესაძლოა არ წარმოადგენდა CBRD-ს შეხედულებებს. ახლა კი აგროს სიახლეებში აგროს რჩევების დროა. დღეს გავიგებთ თუ რა დოზირებით და წესების დაცვით უნდა მოვახდინოთ მცენარეების ქიმიური წამლობა. სასოფლო-სამეურნეო კულტურებიდან მაღალი და ხარისხიანი მოსავლის მისაღებად აუცილებელია მავნე ორგანიზმების წინააღმდეგ გატარებული იყოს მცენარეთა დაცვითი ღონისძიებები. პირველ რიგში აუცილებლად ჩვენ რჩევა უნდა ვკითხოთ გამოცდილ შესაბამისი კვალიფიკაციის მქონე სპეციალისტს, ეს არის აგრონომი, ეს არის მცენარეთა დამცველი, სწორად მოვახდინოთ პრეპარატის შერჩევა და ჯერ პირველ რიგში უნდა დადგინდეს, რომელი მავნე ორგანიზმის წინააღმდეგ ვატარებთ ღონისძიებას და ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, ხდება ისეთი პესტიციდის შერჩევა, რომელიც ეფექტურია ამ მავნე ორგანიზმის წინააღმდეგ. აქ უნდა იყოს რეკომენდაცია როგორც პრეპარატის დასახელებაზე, ასევე მოქმედ ნივთიერებაზე, ასევე თუ რა ხარჯვის ნორმებით უნდა იყოს ეს პრეპარატი გამოყენებული, ასევე ძალიან დიდი ყურადღება ექცევა პრეპარატის საჰექტარო ხარჯვის ნორმების დაცვას, წამლობათა შორის ინტერვალს, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია და ასევე უკვე ლოდინის პერიოდს, რაც ნიშნავს ბოლო წამლობიდან მოსავლის აღებამდე პერიოდს. ამ წესების დაცვით და ისეთი პრეპარატების შერჩევით, რომელიც უზრუნველყოფს მცენარეების დაცვას, ჩვენ თავიდან ავიცილებთ იმ ზიანს, რაც მოაქვს სასოფლო-სამეურნეო კულტურებისთვის, იმ მავნე ორგანიზმებს, რომელიც გავრცელებულია ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე. და ზოგადად ესეთი მონაცემები არსებობს გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის, ეს ორგანიზაცია არის FAO შემოკლებით, მათი მონაცემებით ყოველწლიურად მავნე ორგანიზმების მიერ გამოწვეული ზარალი მსოფლიოში შეადგენს მოსავლის 30-დან 40%-მდე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია მცენარეთა დაცვითი ღონისძიებები გატარდეს სასოფლო-სამეურნეო კულტურებში.
მცენარეთა დაცვის სპეციალისტის თქმით, მნიშვნელოვანია სწორად იქნას შერჩეული შესაძლებელი პრეპარატის დოზები, წამლობის დრო, ტექნიკა და დაცული იყოს პირადი უსაფრთხოებაც. საქართველოში ყველაზე გავრცელებულია ზურგსაკიდი შემასხურებელი აგრეგატი, რომელსაც გამოიყენებენ ჩვენი ფერმერები ძალიან აქტიურად სხვადასხვა სასოფლო-სამეურნეო კულტურების, მავნე ორგანიზმების წინააღმდეგ, ეს არის როგორც ერთწლიანი სავარგულები, ასევე მრავალწლიანი მცენარეების საწინააღმდეგო მავნებლების წინააღმდეგ გამოიყენება და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პრეპარატის კონცენტრაციას. აქ უნდა იყოს ისეთი ნორმა, რომელიც იმოქმედებს მავნე ორგანიზმის წინააღმდეგ და რომელიც უზრუნველყოფს მაქსიმალურ დაცვას მცენარეების ამ მავნე ორგანიზმებისაგან. მცენარეთა დაცვის დეპარტამენტის უფროსი შეწამვლის დროს საჰაერო ხარჯვის მაჩვენებლებსა და პრეპარატის დოზირების სწორად განსაზღვრაზეც გვესაუბრა. ჩვენ თუ ვიცით პრეპარატის საჰექტარო ხარჯვის ნორმა, ასევე თუ ვიცით ჩვენი კონკრეტული აპარატი რამდენ ლიტრს მოიხმარს სამუშაო ნაზავს, ჩვენ ადვილად შეგვიძლია განსაზღვროთ ესეთი კონცენტრაცია. მაგალითად, აი ესეთი ტიპის აპარატები, ზურგსაკიდი აპარატები, რომელიც ჰექტარზე ხარჯავს დაახლოებით 600 litrამდე წყალს, ჩვენ ახლა აქ გვაქვს პრეპარატი, რომელიც გამოიყენება აზიური ფაროსანას წინააღმდეგ და მარტივ დაანგარიშებას გავაკეთებ. მაგალითისთვის, თუ პრეპარატი საჰექტაროდ მიდის 600 გრამი 1 ჰექტარზე და აპარატი ხარჯავს 600 ლიტრ წყალს, ეს ნიშნავს, რომ 100 ლიტრ წყალში უნდა გაზავდეს 100 გრამი პესტიციდი. თუ ჩვენ შემასხურებელ აპარატს ავზის მოცულობა აქვს 10 ლიტრი, 10 ლიტრიანი ავზი აქვს, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ამ 10 ლიტრიან ავზში უნდა გავხსნათ 10 გრამი ფაროსანა საწინააღმდეგო პესტიციდი. ანუ ეს არის ისეთი კონცენტრაცია, რომელიც ასე ვთქვათ, გამომდინარეობს პრეპარატის ხარჯვის ნორმიდან. დიდი მნიშვნელობა აქვს პესტიციდის შეტანის დროს, გამოყენების პერიოდს. ჩვენ პესტიციდი უნდა გამოვიყენოთ დილის ან საღამოს საათებში. დაუშვებელია პესტიციდის გამოყენება შუა დღის პერიოდში, როდესაც ტემპერატურა არის მაღალი. ასევე იმ პირობებში, როდესაც ქარის სიჩქარე აჭარბებს 5 მეტრ წამს, ამ დროსაც დაუშვებელია პესტიციდის გამოყენება. აუცილებელია გამოყენებული იყოს ინდივიდუალური საშუალებები. ეხლა მე როგორც ვარ წარმოდგენილი ესეთი დაცვის საშუალებები, მაგრამ თუ არ იქნება მაგალითად ხელმისაწვდომი იგივე ესეთი ტიპის კომბინიზონი, ასევე ესეთი აღჭურვილობა, როგორითაც მე ვარ წარმოდგენილი ეხლა, არის სხვადასხვა სამეურნეო მაღაზიებში ხელმისაწვდომი, იგივე ესეთი ტიპის რესპირატორი, იგივე დამცავი სათვალე, ასევე ტანსაცმელი, რომელიც უზრუნველყოფს სხეულის დაცვას მაქსიმალურად და შეიძლება გამოვიყენოთ სხვა ტიპის ტანსაცმელი, მაგრამ ეს უნდა გქონდეს აუცილებლად მხოლოდ პესტიციდების, ასე ვთქვათ, გამოყენებისთვის. მე შეგახსენებთ, რომ მედია კამპანიას ერთად ბებრძოლოთ აზიურ ფაროსანას ჟურნალისტიკის რესურს ცენტრი, პარტნიორ მედია საშუალებებთან ერთად ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის EBRD-ის მხარდაჭერით ახორციელებს და მედია პროდუქტი შესაძლოა არ წარმოადგენდეს EBRD-ის შეხედულებებს. გაქვს იდეა, როგორ უნდა დაინგრეს სტიგმა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ახალგაზრდების მიმართ. მოერგე რეპორტიორის როლი, იპოვე მეწყვილე და გადაიღე 2 წუთიანი მოკლემეტრაჟიანი ფილმი. ფილმი კი გამოაგზავნე კონკურსზე, რომელსაც აწყობს გაეროს ბავშვთა ფონდის კამპანია დაინახე ყველაფერი. ჯილდოსა და სხვა დეტალების შესახებ ინფორმაცია იხილეთ Facebook გვერდზე დაინახე ყველაფერი. აგრო სიახლეებში აგრორჩევები გრძელდება. ჩვენ გასულ გადაცემაში მრავალწლიანი კულტურების ხლა ფორმირებაზე ვისაუბრეთ, დღეს კი ერთწლოვან კულტურებში ჩასატარებელ სამუშაოებზე კი ამბობთ. ნებისმიერი კულტურის მოყვანისას ნიადაგის შერჩევასა და მასში საკვები ნივთიერებების განსაზღვრას ძირითადი მნიშვნელობა აქვს. სწორედ მასზეა დამოკიდებული მოსავლიანობა და მოსავლის ხარისხიც. როგორც ფრიდონ სანაია ამბობს, კულტურის გაშენებამდე ნიადაგის ანალიზის გაკეთება აუცილებელია. ერთწლოვანი კულტურების მოვლა-მოყვანისათვის დიდი მნიშვნელობა აქვს ნიადაგის შერჩევას, იმიტომ რომ საქართველოს ნიადაგი არის ძალიან ჭრელი,
განსხვავდება როგორც დასავლეთ ასევე აღმოსავლეთ საქართველოში, ამიტომ პირველ რიგში აუცილებელია რომ ჩვენ გავაკეთოთ ნიადაგის ანალიზი პირველ რიგში, იმიტომ რომ საქართველოში ხდება ჩვენ მჟავე ტიპის ნიადაგები, არის ტუტე ტიპის ნიადაგები, ასევე არის ისეთი ნიადაგები, რომელიც მაღალი დიდი რაოდენობით შეიცავენ მარილიანობას და განსაკუთრებით ერთწლოვანი კულტურებისთვის და ბოსტნეული კულტურებისთვის დიდი მნიშვნელობა აქვს. თუ მარილიანობა არის მაღალი, მაშინ ბოსტნეული მოსავლიანობა ძალიან მცირდება. და ამიტომ აუცილებელია რომ ნიადაგის ანალიზი გაკეთდეს, აგრეთვე საჭიროა იმისათვის, რომ დავადგინოთ შემცველობა იქ როგორც მაკრო, ასევე მიკრო ელემენტების, როგორც არის ფოსფორი, კალიუმი, აზოტი, რომელიც ერთ-ერთი მთავარი მნიშვნელოვანი ელემენტები არის მცენარის კვების სფეროში. ასევე მიკროელემენტები შეიძლება ამ ელემენტებს მცენარე მცირე რაოდენობით მოიხმარს, მაგრამ თუ რომელიმე მიკროელემენტი აკლია მცენარეს, მაშინ მოსავლიანობა სერიოზულად მცირდება და ასევე ხარისხიც არის გაუარესებული. მართალია ფერმერებს არ აქვს ყველას იმის საშუალება, რომ ნიადაგის ანალიზი გააკეთონ, მაგრამ ერთხელ მაინც საჭიროა პირველ რიგში, რომ გაკეთდეს ეს ნიადაგის ანალიზი და ამის შემდეგ სპეციალისტების რჩევით და რეკომენდაციით შეიძლება წარმატებულად მოვიყვანოთ ჩვენ. აგრონომი ხვნათესვისა და გადარგვის პერიოდებსა და აგროკალენდარზეც გვესაუბრა. ძირითადად ღია გრუნტში ერთწლოვანი კულტურების მოვლა-მოყვანა სხვადასხვა პერიოდებში ხდება. მარცვლოვან კულტურებში ძირითადად ხდება შემოდგომაზე თესვა, ბოსტნეული კულტურების თესვა ხდება როგორც შემოდგომაზე, ასევე გაზაფხულზე და ზაფხულის პერიოდში. ამიტომ უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ თუ წინასწარ რა კულტურას ვთესავთ და რა მოყავს ჩვენ ამა თუ იმ ნაკვეთში. ფერმერებისთვის აუცილებელია რომ გაითვალისწინონ კულტურათა მონაცვლეობა და ასევე თესბრუნვა. მართალია თესბრუნვის საშუალება ყველა ფერმერს არ გააჩნია, იმიტომ რომ მცირე ნაკვეთები გააჩნია ფერმერთა დიდ რაოდენობას საქართველოში, მაგრამ აუცილებლად უნდა იყოს გათვალისწინებული კულტურა თუ როდის რა კულტურა უნდა მოვიყვანოთ. ეს იმისათვის არის საჭირო, რომ ერთი და იგივე ოჯახის მცენარეები არ შეიძლება სადღაც 3-5 წლის მანძილზე დაბრუნდეს იგივე ნაკვეთზე. ეს ახასიათებს როგორც ერთწლოვან მარცვლოვან კულტურებს, ასევე ბოსტნეულ კულტურებს. განსაკუთრებით უნდა აღვნიშნოთ, რომ ძაღლყურძენასებრთა ოჯახის მცენარეები, როგორც არის პამიდორი, წიწაკა და სხვა კულტურები არ უნდა მოვიყვანოთ ერთ და იგივე ნაკვეთზე დაახლოებით 3 წლის მანძილზე. ზოგ ლიტერატურაში წერია, რომ 5 წლის მანძილზე უკეთესია, რაც უფრო მეტი დრო გავა. ეს მიზეზი იმით არის განპირობებული, რომ ამ პერიოდის მანძილზე, როცა ჩვენ მოვიყვანთ ერთ და იგივე კულტურას მონოკულტურად ერთ და იგივე ნაკვეთში, მაშინ აქ ბრალდება იქ დაავადებები, ასევე მავნებლები ვრცელდება და უკვე ძნელი არის გამკლავება იმ მავნებლების და დაავადებების მიმართ, რომელიც შეიძლება გაუჩნდეს ამა თუ მცენარეს. როგორ უნდა მოვიქცეთ, როცა მოვიყვანეთ ჩვენ ძაღლყურძენასებრთა ოჯახის წარმომადგენელი რომელიმე კულტურა, მაგალითად პამიდორი, მომავალ წელს უნდა დავრგოთ იმ ნაკვეთზე ან კიტრი, რომელიც არის გოგრისებრთა ოჯახის წარმომადგენელი, ან შეიძლება ერთწლოვანი მარცვლოვანი კულტურები ჩავანაცვლოთ, ან შეიძლება პარკოსანი კულტურები, როგორც არის ლობიო, სოია და სხვა კულტურები ჩავანაცვლოთ ამ ნაკვეთზე და ისე გავაკეთოთ, რომ ფაქტიურად მონაცვლეობა გავაკეთოთ ამ კულტურების. სხვანაირად პრობლემების წინაშე დგებიან ფერმერები და საქართველოში ეს რეალობა ფაქტია, როგორც აღმოსავლეთ, ასევე დასავლეთ საქართველოში, სადაც უკვე მავნებლების და დაავადებების გავრცელება რეალურ საფრთხედ იქცა მოსახლეობაში. პომიდორი საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ბოსტნეულია. როგორი პირობებია აუცილებელი უხვი მოსავლის მისაღებად, როდის უნდა დავთესოთ და გადავრგოთ კულტურა და ყველაზე ხშირად რა სახის მავნებლები აწუხებს? ნახეთ აგრორჩევების სპეციალისტისგან. პომიდორი ეს არის ერთ-ერთი პოპულარული კულტურა, როგორც სოფლიოში, ასევე საქართველოში. პომიდორისთვის აუცილებლად ნიადაგი უნდა მომზადდეს აღმოსავლეთ საქართველოში საზღად შემოდგომაზე ან ზამთრის დასაწყისში, ხოლო დასავლეთ საქართველოში შესაძლებელია, რომ ნიადაგის ძირითადი დამუშავება, ანუ მოხვრნა, რასაც ჩვენ გულისხმობთ, ეს ჩატარდეს ადრე გაზაფხულზე. ეს დამოკიდებულია იმ კლიმატურ პირობებზე, თუ როგორი კლიმატური პირობები იქნება ამა თუ იმ რეგიონში. თუ ხშირი წვიმები იქნება ამა თუ იმ რეგიონში, მაშინ შეიძლება რომ ეს მოხვრნის პერიოდი ცოტა დავაგვიანოთ. ეს მიღებულია, ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად ნიადაგი დამწიფდება ამ წვიმებისა და სხვადასხვა კლიმატური პირობების შედეგად და რაც უფრო ადრე დავამუშავებთ აღმოსავლეთ საქართველოში
ნიადაგს იმის გამო, რომ აღმოსავლეთ საქართველოს საერთოდ ნალექების სიმცირით გამოირჩევა, უკეთესია ბოსტნეული კულტურებისათვის, რადგან ის იწვევს, ამ ნიადაგი იწვევს ტენის საკმაო რაოდენობას და ეს სასურველი და საჭიროებას წარმოადგენს იმისათვის, რომ პამიდურის კულტურა განვითარდეს. ძირითადად აღმოსავლეთ საქართველოში თესვა პამიდურის კულტურის უნდა მოხდეს სადღაც მარტის თვეში დაახლოებით, რომ პამიდურის კულტურას დათესვიდან გადარგვამდე ჭირდება სადღაც 40-45 დღე. ეს არის ის რაოდენობა დღეების, რომელიც საკმარისია იმისათვის, რომ პამიდურის კულტურა გადავრგოთ უკვე ღია გრუნტში. დღესდღეობით, როგორც სოფლიოში, ასევე საქართველოში ააპრობირებული და ესე იგი, კარგი მეთოდი არის პამიდურის თესვა კასეტებში, ანუ სუბსტრატიან კასეტებში. პამიდორი აღმოსავლეთ საქართველოში გადაირგვება სადღაც აპრილის ბოლოს, მაისის დასაწყისში და დასავლეთ საქართველოში შეიძლება უფრო ადრე გადავრგოთ, სადღაც აპრილის ბოლო პერიოდებში. ეს დამოკიდებულია იმ კლიმატურ პირობებზე, რა პირობებიც შეიძლება იყოს ამა თუ იმ წელს ჩვენს ქვეყანაში. პამიდურის კულტურისათვის აუცილებელია, რომ დავიცვათ ის დაშორებები, როგორც მწკრივთა შორის, ასევე მცენარეებთა შორის დაშორება, რაც ეს არის კვების არეთ არის მოხსენებული საერთოდ. კვების არე შეიძლება იყოს მწკრივთა შორის დაშორება შეიძლება იყოს 90 სანტიმეტრი, მეტრო 20, ეს გააჩნია იმ ჯიშს თუ ჰიბრიდს თუ რა ინტენსივობით ზრდის უნარი გააჩნია ამა თუ იმ მცენარეს. ღია გრუნტში ძირითადად მოყავთ როგორც დეტერმინანტული, ასევე ინდეტერმინანტული ჯიშები და ჰიბრიდები. დეტერმინანტული ჯიშები არის ესეთი, რომელიც ბუჩქის ზომის ჯიშები და ჰიბრიდებია, რომელსაც არ ჭირდება ფაქტიურად საყრდენები, არ ჭირდება მაგათი გამაგრება რაღაც საყრდენზე ასვლა, ხოლო ინდეტერმინანტები ეს არის იგივე ადგილობრივი ქართული ჯიშებს, რასაც ვეძახით ჩვენ პამიდური ჯიშები, რომელსაც აუცილებლად ჭირდება საყრდენები. მათი კვების არე შეიძლება შემდეგნაირად დავახასიათოთ, რომ მწკრივთა შორის სადღაც 1 მეტრო, 100-120 სანტიმეტრი, ხოლო მცენარეებს შორის 50-55 სანტიმეტრი ნორმალურია ამ ჯიშებისა და ჰიბრიდებისათვის. დაავადებებს რაც შეეხება პამიდურისთვის, პამიდორზე გავრცელებულია ისეთი დაავადებები, როგორც არის ფუზარიოზი, ფიტოპტორა, ნაცარი, სეპტორიოზი, ასევე ვირუსული დაავადებები, სიკაჩლე ესეთი დაავადება არის, ფიტოპლაზმური დაავადება, რომელიც პამიდურისთვის არის ეს ბოლო წელს განსაკუთრებით გამოჩნდა როგორც აღმოსავლეთ, ასევე დასავლეთ საქართველოში. მავნებლებიდან აღსანიშნავია პამიდურის მენაღმე ჩრჩილი, არის აგრეთვე თვითონ თათეთრა, არის ტკიპები, აბლაბუდიანი ტკიპა, არის ასევე თრიფსები, ასევე ფესვის ნემატოდები, რომელიც ფაქტიურად საქართველოში ხდება ეს მავნებლები და ამის წინააღმდეგ არსებობს ბრძოლის ინტეგრირებული მეთოდი, ანუ მცენარეთა დაცვის ინტეგრირებული მეთოდები, სადაც გამოყენებულია როგორც ქიმიური პრეპარატები, ასევე გამოიყენება ბიოლოგიური პრეპარატები იმისათვის, რომ შედეგს მივაღწიოთ. მარტო ქიმიური წამლობებით ჩვენ ვერ ვღებულობთ შესაბამის შედეგს, ამით იზრდება მცენარის თვითონ პროდუქციის თვითღირებულება და ამიტომ აუცილებლად ჩართული უნდა იყოს ის კომპლექსური ინტეგრირებული მეთოდები, რომელიც დღესდღეობით გამოიყენება პამიდურის კულტურის მოვლა-მოყვანის დროს. პომიდორთან ერთად საქართველოში ისევე როგორც მსოფლიოში კიტრის კულტურაც საკმაოდ გავრცელებულია. სწორედ აღნიშნულ ბოსტნეულს ეხება აგრორჩევების შემდეგი ნაწილი. კიტრის კულტურაც ფართოდ არის გავრცელებული როგორც მსოფლიოში, ასევე საქართველოში. ოდითგანვე ქართულ გლეხს მოყავდა ეს კულტურა. ეს არის ძალიან საინტერესო დიეტური და დიაბეტური კულტურა, რომელსაც დიდი მნიშვნელობა აქვს თვითონ მოსახლეობა დიდი რაოდენობით მოიხმარს ამ კულტურას. თვითონ კიტრი შედარებით პამიდორთან შედარებით უფრო ფაქიზი და მზნობიარი კულტურაა. სითბოს მოყვარულია, მაგრამ პამიდორთან შედარებით სადღაც თითქმის 100%-ით ნაკლები სინათლის ხანძრიობა ჭირდება, ინტენსივობა კიტრის კულტურას და კიტრის კულტურისთვის ნიადაგის დამუშავება ასევე ჩვენ აღმოსავლეთ საქართველოში უკვე ადრე შემოდგომაზე ვიწყებთ ნიადაგის მოხვნას, კიტრის კულტურას თან სუსტი ფესვა სისტემა გააჩნია და ამიტომ აუცილებელია რომ ღრმად მოიხვნას ნიადაგი სადღაც 25-35 სანტიმეტრის სიღრმეზე დაახლოებით აღმოსავლეთ საქართველოში. დასავლეთ საქართველოში ადრე გაზაფხულზე მოხვნა არის საკმარისი დაახლოებით 25 სანტიმეტრის სიღრმეზე. კიტრის კულტურა პამიდორთან შედარებით უფრო გვიან ითესება და გვიან ირგვება,
იმიტომ რომ ფაქტურად ის შედარებით მგრძნობიარე არის დაბალი ტემპერატურის მიმართ, დაახლოებით 12 გრადუსი ტემპერატურა კიტრისთვის არის არაოპტიმალური ტემპერატურა, ხოლო მისი ოპტიმალური ტემპერატურას დაგანვითარებისთვის სადღაც არის 22 გრადუსი პლუს-მინუს 7 გრადუსი. კიტრის კულტურის თესვას დაახლოებით აპრილის ნახევრისთვის ვიწყებთ ჩვენ აღმოსავლეთ საქართველოში, დასავლეთ საქართველოში აპრილის დასაწყისშიც ფაქტურად არის პრაქტიკა, რომ დაისთესოს როგორც კასეტებში, ასევე კვალსათბურებში და გადარგვა ფაქტურად აღმოსავლეთ საქართველოში შეიძლება გადაირგოს იმ დროს, როცა უკვე ტემპერატურა 12 გრადუსზე ზევით მიაღწევს. ნუ სავარაუდოდ ეს ტემპერატურა არის სადღაც მაისის დასაწყისი, მაისის შუა რიცხვებიდან. ხოლო დასავლეთ საქართველოში უკვე აპრილისთვის მესამე დეკადაში თავისუფლად შეიძლება გადაირგოს ღია გრუნტში კიტრის კულტურა. კიტრის კულტურაში არის სხვადასხვა ჯიშები და ჰიბრიდები, რომელთაც გააჩნია კვების სხვადასხვა არეები. დაახლოებით 1 კვადრატულ მეტრზე ვიანგარიშოთ დახურულ გრუნტში არის სადღაც 3-3.5 4 მცენარე, მაგრამ ღია გრუნტში კიტრი დაშორება თვითონ მწკრივებს შორის არის სადღაც 1.5 2 მეტრო, ხოლო მცენარეებს შორის დაშორება არის ძალიან ცვალებადი, შეიძლება იყოს 25 მეტრი, 40 სანტიმეტრი თვითონ მწკრივში მცენარეებს შორის. ეს გააჩნია იმ ჯიშის დამახასიათებელი ზრდის ინტენსივობაზე, ვეგეტაციის პერიოდზე, რომელიც ამ თუ ჯიშისთვის თუ ჰიბრიდისთვის არის დამახასიათებელი. კიტში არის გავრცელებული ერთ-ერთი ფართო ესეთი დაავადება, როგორც არის ჭრაქი, ნაცარი, ასკოხიტოზი, ფესვების სიდამპლეები, ფუზარიოზული ჭკნობა, ვირუსული დაავადებები და მავნებლებიდან აღსანიშნავი არის ძირითადად თათეთრა, არის ასევე ტრიფსები, აქაც არის ტყიპები ხდება ჩვენ ამ კულტურაზე და აქაც აუცილებელია რომ ჩაერთოს როგორც ქიმიური, ასევე ბიოლოგიური საშუალებების გამოყენება იმისათვის, რომ თავიდან დავიცვათ ეს დაავადებები და მავნებლებები, რაც ამ კულტურისთვის არის დამახასიათებელი. მოსავლიანობა არის ძალიან დიდი ამ კულტურის, სადღაც 50 ტონიდან შეიძლება 300-400 ტონამდე მივიდეს მოსავლიანობა ამ კულტურის. გააჩნია თუ სად მოყავს ღია გრუნტში, დახურულ გრუნტში, თუ რა პირობებში იმის და მიხედვით. იმისთვის რომ ხარისხიანი და უხვი მოსავალი მივიღოთ, ნიადაგის შემოწმების, თესვის გადარგვისა და წამლობის გარდა კულტურათა გაუმჯობესებასაც გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. კულტურათა გაუმჯობესება, არის შემდეგ მიმართულებით შეიძლება წარიმართოს. ყველა ფერმერისთვის ეს არ არის ხელმისაწვდომი, იმიტომ რომ ამათ ცოდნა და გამოცდილება გჭირდება. რომ ჩვენ ისტორიის მანძილზე გლეხობა ფაქტურად აუმჯობესებდა ხალხური სელექციით, გამოყავდათ აუმჯობესებდა ამა თუ იმ ჯიშს და დღევანდელამდე არის შენარჩუნებული რაღაც ჯიშები და დღეს ჩვენ სამეცნიერო კვლევითი ცენტრი სწორედ მუშაობთ ჩვენი პრობლემატიკის ერთ-ერთი მთავარი თემა ის არის ადგილობრივი ჯიშების აღდგენა, გაუმჯობესება, იგივე ქართული კიტრის ჯიშები, როგორც არის გილანური, არის ასევე მუხრანულა კიტრი, პამიდრის ჯიში, როგორც არის ჭოპორტულა, რომელზეც მუშაობთ, რათა აღდგეს და გაუმჯობესდეს და მომავალში საქართველოში მიიღოს ფერმერებმა ამ ჯიშის საწყისი სათესლე მასალა. დღეს მე ამით გემშვიდობებით აქ შეგახსენებთ რომ ჩვენი დღევანდელი და სხვა ყველა გადაცემის ნახვა შეგიძლიათ ჩვენი Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე ქართული შრიფტით აგრო სიახლეები, აგრეთვე ჟურნალისტიკის რესურს ცენტრის ვებ გვერდზე jrc.gym, სადაც აგრო სიახლეებთან ერთად სხვა ბევრ საინტერესო თემასაც ნახავთ. ნახვამდის.